20 ივნისის ღამეს კორდონის გარღვევის მცდელობა და პოლიციელების გადმოთვლების მცდელობისას პოლიციას გაუჩნდა ლეგიტიმური საფუძველი გამოეყენებინა ძალა, მაგრამ მან გადააჭარბა და მეტად დააზიანა ქვეყანა. დღესაც გაბუნიამ ჩაიდენა საშინელი, გაუმართლებელი, უპასუხისგებლო ქმედება. სიტყვის თავისუფლების მოშველიება ამ შემთხვევაში აბსოლუტურად უადგილოა, იმიტომ რომ კი სიტყვის თავისუფლების და გამოხატვის თავისუფლების შეიძლება დიდი სისულელეები ჩაიდინო ადამიანმა საკუთარი თავისუფლად, საკუთარი ქვეყნისთვის, საკუთარი მეგობრებისთვის. ეს ჩაიდინა მან, მაგრამ მერე ხელისუფლება როდესაც დაეწყო თანამდებობის მიხედვით და ეს თემა აიყვანა სახელმწიფო პოლიტიკის დონემდე და მან პრაქტიკულად ხელი შეუწყო იმას, რომ აი ეს რაც გაბუნია მიქარა, ეს ყველაფერი საქართველოს სახელისუფლებო გუნდის უარსაყოფი და მოსაბოდიშებელი გახდა. იმათ რუსებს ეყოთ ჭკუა, რომ თქვენს ეხლა ჩვენ არამდე თუ დავეშვით, რომ ცუდად წავა საქმეო და რატომ გააკეთა ეს ხელისუფლება, რატომ გააკეთა ისევ თავისი ვიწრო პარტიული მიზნებისთვის, არა კომპეტენტურების გამო და პარტიული ინტერესებისთვის.